გამარჯობა, თქვენ უყურებთ დღის ამბებს 2-ზე, მე რუსუდან დუმბაძე ვარ. საშუალება რომ გქონდეთ, რას კითხავდით ხელისუფლებას? ყველაზე მეტად რა გაწუხებთ? ამ კითხვაზე, რომელიც ჩვენ მოქალაქეებს ქუჩაში დავუსვით, გაცემულ პასუხებს შორის არც ერთი ეხება პოლიტიკურ პროცესს. უпростоრად ეხება, მაგრამ ინტერესი სულ სხვა. გამოკითხულ მოქალაქეებს აინტერესებთ, როდის დასრულდება გაუთავებელი ბრძოლა პოლიტიკოსებს შორის, რომელიც მათ ყოფით საჭიროებებს საერთოდ არ პასუხობს. მათი სახელით მებრძოლ პოლიტიკურ ელიტას, რომელთა შორისაც ყველას აქვს ამბიცია, რომ ხალხის ინტერესებს ემსახურება, ხალხი ჩვენს მიკროფონთან მათ ეუბნება, რომ ინტერესი საერთოდ სხვა რამ აქვთ. რას აკეთებენ მათი ცხოვრების გაუმჯობესებისთვის, ქვეყნის წინსვლისთვის, ახალგაზრდებისთვის და იციან თუ არა საერთოდ სად არიან და რა უნდა იყოს მათი მიზანი. მოქალაქეები უმეტესად კითხვით ხელისუფლების წარმომადგენლებს მიმართავენ. მათი კითხვები ქართული ოცნების დეპუტატებს დავუსვით, პასუხების ანალიზის საშუალებას ისევ მოქალაქეებს დავუტოვებთ, ვნახოთ კითხვები და ოცნების პასუხები. რატო არიან იქ მისულები? ქვეყანის გულისთვის? რა აქვს თავარი мотивация პარლამენტში ყოფნისა? ხავდი როგორ წარმოუდგენიათ ქვეყნის მომავალი და თავიანთი როლი როგორ წარმოუდგენიათ ამის მიღწევაში. რა мотивაციით არიან პარლამენტშიო და თუ შეგიძლიათ თქვენ მითხრათ რა мотивация გაქვთ რომ ხართ დეპუტატი? მე წლები მუშაობდი გერმანიის მთავრობის პროგრამაში, რომელიც ეხმარებოდა მათ შორის პარლამენტს სხვა რეფორმის გატარებაში. და ვიყავი იმ მხარეს, საიდანაც კონსულტაციას უწევენ და შემდეგ გადაწყვეტილებებს იღებენ სხვები. და აი წლების შემდეგ გადავწყვიტე, რომ მე ვიყო იმ მხარეს, სადაც გადაწყვეტილებები მიიღება. ჩვენი მიზანი არის და мотивация არის ის, რომ ქართული ოჯახები და ჩვენი საზოგადოება იყოს წელში გამართული კიდევ უფრო მეტად ძლიერი. мотивация ჩემი პარლამენტში მოსulis იყო ზუსტად ის, რომ შეშიმოპირთა მიმართულებით აიღო ხელისუფლებას პასუხისმგებლობა და გადაედგა ქმედითი ნაბიჯები. იციან თუ არა საერთოდ რატომ არიან პარლამენტშიო? ჩვენ რატო ვართ პარლამენტში? რა ვიცი, როგორი შეკითხვაა, აბა? როგორ შეაფასებთ? თუ იცით რატომ ხართ, რა мотивациით ხართ პარლამენტში? თქვენ როგორ შეაფასებთ ამ შეკითხვას? ეს მოქალაქის შეკითხვაა, შეფასება არ არის საჭირო. მოქალაქის შეკითხვაა დეპუტატების მე მისამართი. მაქვს ოფიციალური გვერდი, მაქვს ტელეფონის ნომერი, რომელიც გასაჯაროებული მაქვს ჩემს ოფიციალურ გვერდზე. ნებისმიერ მოქალაქეს შეუძლიათ დამისვას ნებისმიერი შეკითხვა, როგორც ტელეფონის საშუალებით, პასუხობს ხათაშორის ყველა ზარს. ნებისმიერ მოქალაქეს შეუძლიათ თუ რამე შეკითხვა იქნება, თქვენი საშუალების გარეშე პირდაპირ მკითხონ მე. თუნდაც პარლამენტში ჩემი საქმიანობა თავიდან ბოლომდე გულისხმობს ადამიანებისთვის კონკრეტული სათქმელის გაცხადებას, იქნება ეს განცხადებების ფორმით თუ თუნდაც იმ კანონ პროექტში რეალიზებული, რომელსაც წარვადგენთ. ჩემი როლი ამ საქმეში ის არის, რომ საკანონმდებლო პროცესში ვიყო აქტიური, პოლიტიკურ პროცესში ვიყო აქტიური და ეს არის საკანონმდებლო და პოლიტიკური ორგანოს, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი მთავარი მიმართულება. აი, სულ ჭუბია და რაღაც არ უნდა იყოს. რაღაცა ერთმანეთს რატო უნდა გავლანძღოთ და რაღაცა ვთქვათ იმნაირი რაღაცა რომ ნახდა უხერხულიც არის. კაი, არის რა თქმა უნდა, ამოვარდნები ასე ვთქვათ, ნორმალური და სტანდარტული ურთიერთობის ფორმებიდან და ეს არ არის სწორი და რაც შეეხება კრიტიკულ დამოკიდებულებას, ეს ასეც უნდა იყოს. ზოგადად პოლიტიკური დებატები, ესე ვთქვათ, სხვადასხვა განსხვავებული მოსაზრებებს ჭიდილი იყო, ეს ჩვეულებრივი მოვლენაა საპარლამენტო ცხოვრებაში. თუმცა რა თქმა უნდა, ეს უნდა გამომიჯნოთ სიძულვილის ელისგან, რაც არის მიუღებელი. სულ რატომ ლანძღავენ ერთმანეთსო და რა შეგიძლიათ უპასუხოთ? აი, თქვენ გინახავთ რომ საუბარია ქართულ ოცნებასა და ოპოზიციაზე. მე არ ლანძღავ არავის, არ ვიცი რატო დარჩა ესეთი შტაბ-შტაბი. სკოლებში დაუშვან რელიგია და რატომ ამოიღეს ესეთ შეკითხვას დაუსვავდი. ჩვენი პროგრამის მიხედვით იცით რომ რელიგიები, ასე ვთქვათ, სხვადასხვა საგნებში ისწავლება, როგორც შინაარსი, ასე ვთქვათ, სხვადასხვა რელიგიების, სავარაუდოდ საუბარია ცალკე საგნად. ხო, ცალკე საგნად, გამომდინარე იქიდან, რომ მიდგომა ჩვენი ქვეყანა არის სეკულარული სახელმწიფო, რა თქმა უნდა, სკოლები არ არის რელიგიური დაწესებულება. აი, საწვავის ფასმა რო დაიკლოს, რა ეგ მაინტერესებს, როდის დაიკლებს და რატოა ესეთ მომატებული რა? ჩვენ ხო არა ვართ ნავთობის წარმოებელი ქვეყანა. ჩვენ შემოგვაქვს. იქ გაიზრდება ფასი, შესაბამისად იმპორტიორები აქაც ზრდიან. შემცირდება იქ ბუნებრივი აქაც პოვებს შემცირებას. დამოკიდებული ვართ. გვეღირსება როდესმე რომ ეს ლარი სტაბილური იქნება და დოლარის მატება ასე ყოველდღიურად არ იქნება. დოლარი აღლა-აღლა ადის, ლარი დაბლა-დაბლა ჩამოდის.
პირველი კითხვა იქნება, რას მოიფიქრებენ, როგორ მოაგვარებენ ამ პრობლემას და საერთოდ რამეს ფიქრობენ თუ რა ამ პრობლემასთან დაკავშირებით. ის რატომაც იყო ლარის კურსაცი და გამოწვევები რატომაც იყო და უმუშევრობა რატო გაგვეზარდა, მე მგონი ადვილი მისახვედრება. ყველაფერი ის რომ ეროვნული ვალუტაც მყარდება, ყველაფერთან გზავნილებიც გაიზარდა ბოლო პერიოდში და 145%-ით გაიზარდა აპრილის თვეში მაგალითად წინა წელს შესაბამის პერიოდთან შედარებით. ასე რომ გამოცოცხლება მაინც რთული ვითარება. ამას პასუხობ თუ მიმიშვებ, აი გიპასუხებ. რეალური გამოცოცხლება არის. ეს დაეთყო უკვე ბიზნეს, მათ შორის დაეთყო საგადასახადო შემოსავლების მობილიზებას 101%-ით იყო პირველი კვარტალი შესრულებული, ასევე დაეთყო ეს არის 5 თვის მონაცემით 160 მილიონი ლარი შემოვიდა პრივატიზაციიდან, ანუ ინვესტორი ენდობა მოცემულ სისტემას. მოლოდინის რეჟიმი არის პოზიტიური და ეს ყველაფერი უკვე უნდა გადახურდავდეს იმაში, რომ დასტაბილურდეს და ცხოვრების დონე უფრო გაუმჯობესდეს ჩვენი მოქალაქეებს. რა გზა გაიარეს დეპუტატობა სამ დეპუტატი გახდებოდა რა გზა გაიარეს და როგორ ცხოვრობდნენ და როგორ წვალობდნენ ანუ ამით როგორ ემზადებოდნენ მე გავიარე 9 წლიანი გზა იმისთვის რომ დღეს საქართველოს პარლამენტში წარმოვადგენდე ჩვენს მოსახლეობას ეს უკავშირდება ჩემს საქმიანობას ჯერ სოფლის მეურნეობის სამინისტროში საერთაშორისო ურთიერთობების დეპარტამენტის უფროსის პოზიციაზე შემდეგ ვიყავი მინისტრის მოადგილე ამავე უწყებაში და გაერთიანებული უწყებების გარემოს დაცვის და ბუნებრივი რესურსების სამინისტროც გაერთიანდა სოფლის მეურნეობის სამინისტროსთან ვიკავებდი მინისტრის მოადგილის თანამდებობას. მაქვს შესაბამისი ცოდნა იმისთვის, რომ საკანონმდებლო დონეზე ჩვენი მოსახლეობის ინტერესები იყოს მაქსიმალურად დაცული, რაც უკავშირდება როგორც სწორი აგრარული პოლიტიკის შემუშავებას. პარლამენტი ბევრს მაინც გონია, რომ ეს ადვილი არის, რომ იყო პარლამენტის წევრი. არ არის ადვილი, გამომდინარე იქიდან თუ შენ საქმიანობას ასე ვთქვათ პასუხისგებლობით უდგებ. ონლაინ გაკვეთილებს უნდა მიექცეს დიდი ყურადღება, იმიტომ რომ ნორმალურად გაკვეთილები არ ტარდება. არ არის ჩამოყალიბებული კარგად და ზოგი მასწავლებელი არ ატარებს, ზოგი ატარებს და ამას უნდა მიექცეს დიდი ყურადღება. დიახ, პანდემიამ გამოწვევის წინაშე დააყენა ბევრი ქვეყანა, მათ შორის რა თქმა უნდა ჩვენი ქვეყანა და ჩვენი განათლების სისტემა და ნახეთ რომ მოუწია განათლების სისტემას სწრაფად გადაწყობა დისტანციურ სწავლებაზე და სწორედ იმისთვის რომ ნახოთ რამდენად ეფექტიანად იყო ეს გადაწყობა ჩვენ დავაინიციირეთ საკომიტეტო მოკვლევა მიმდინარე კვირას და მომავალი კვირიდან ეს დაიწყება უკვე საშუალება რომ გქონდეთ რა კითხვას დაუსვამდით პოლიტიკოსებს პარლამენტის წევრებს შეეშნენ ბევრ ხორობას მეტარასებს ამ მოქალაქეების მხარდაჭერის მოსაპოვებლად კი პოლიტიკოსები ბრძოლას უკვე იწყებენ. ადგილობრივ არჩევნებამდე 5 თვეა დარჩენილი. მართალია, ამ გამოკითხვას, რომელიც ჩვენ შემოგთავაზეთ, ბუნებრივი არ აქვს კვლევის პრეტენზია, თუმცა ერთი რამ მაინც ცხადი ხდება, რომ ადგილობრივ არჩევნებში უპირატესობის მოსაპოვებლად პოლიტიკოსებმა არათუ ნდობა უნდა აღადგინონ ამ მორჩევლებში, არამედ კონკრეტულად უნდა დაანახონ მათ, როგორ შეიძლება მათი პრობლემების მოგვარება. მათ შორის ხელისუფლებამ, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ ზოგად პასუხებს სცემს მათ კითხვებს. მანამდე კი ვიდრე ბრძოლა დაიწყება ამ კვირაში უნდა გადაწყდეს პარლამენტში შევა თუ არა ნაციონალური მოძრაობა. პარტია ხვალ გამართავს პოლიცსაბჭოს სხდომას და საბოლოო გადაწყვეტილებას მიიღებს. პარტიის წევრების პოზიციები საჯაროდაც არის გაყოფილი. ნუგზარ ციკლაური ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი იქნება ჩვენი გადაცემის სტუმარი. პირველ ბლოკში მასთან ერთად ასევე გავესაუბრებით პაატა მანჯგალაძე, სტრატეგია აღმაშენებლის დეპუტატს. მივესალმები სტუმრებს, დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. პირველი კითხვით მიმართავ ბატონ ნუგზარს. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის ბატონ ნუგზარ. მე მინდა ხვალინდელ პოლიცსაბჭოზე გკითხოთ, უკვე არის თუ არა ცნობილი იმ კვლევის შედეგები, რომელიც ნაციონალურმა მოძრაობამ ჩაატარა საზოგადოებაში და რომელიც შეეხებოდა თქვენს გადაწყვეტილებას პარლამენტში შესვლა არ შესვლასთან დაკავშირებით და ამ კვლევის შედეგებზე არის თუ არა მეტწილად დამოკიდებული თქვენი გადაწყვეტილება. რა თქმა უნდა, კვლევების შედეგები იქნება მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ სწორედ ამიტომ ჩატარდა ეს კვლევები, რომ ჩვენ გვინდოდა რაც შეიძლება ფართო წარმომადგენლობას ჩვენი მხარდამჭერების მიიღოს საბოლოო გადაწყვეტილების ფორმირებაში მონაწილეობა. ეს ხო მიზანი, ამიტომ მნიშვნელოვანი იქნება, ცხადია ამ კვლევების შედეგები, თუმცა საბოლოო გადაწყვეტილებას მიიღებს პოლიტიკური საბჭო.
რაც შეეხება იმას არის თუ არა ცნობილი, ну როგორც ხდება ხოლმე ახლა გარკვეული ინფორმაცია ყველას აქვს ამის შესახებ, მაგრამ რადგან ხვალ ოფიციალურად პოლიტიკურ საბჭოს უნდა წარუდგინონ ეს კვლევები, მე თქვენი ნებართვით თავ შევიკავებ ახლა მისი გამოკვლევის. ბატონო გზა, რატომ დასჭირდა ამდენი დრო გადაწყვეტილების მისაღებად ქართულ ოცნებას? შეგვიძლია თუ არა ის ავხსნათ, რადგან აი მაგალითად პარლამენტში შესული ოპოზიცია მეტწილად ზოგიერთი გადაწყვეტილების მისაღებად ელოდება ნაციონალურ მოძრაობას. ეს შეეხება შარლ მიშელის დოკუმენტის ერთ პუნქტს, რომელიც მაგალითად გულისხმობს ძალაუფლების განაწილებას პარლამენტში. გარდა ამისა, საკონსტიტუციო უმრავლესობა არის საჭირო კონკრეტულ გადაწყვეტილებებზე. აი, ხომ არ გაჭიანურდა დრო, ხომ არ შეაჩერეთ თქვენ იმისთვის, რომ ეს პროცესი უფრო დაწყებულიყო, უფრო აქტიური? იცი რა არის, ჩემი ღმერთმენით, ქართულ საზოგადოებას საერთოდ არ აინტერესებს ძალაუფლებას, როგორ გაინაწილებენ პოლიტიკური პარტიები პარლამენტში. მაგრამ ეს ხომ დემოკრატიული პროცესისთვის უფრო მომგებიანი იქნებოდა? თქვენი სიუჟეტი სწორედ ამაზე მეტყველებს, რომ ახლა ლაპარაკი იმაზე კი არ არის, კულუარების მიღმა პოლიტიკოსები რაზე ისაუბრებენ, ან და ეს განხილვები რა შეეხება. მთელი პრობლემა ის გახლავთ, რომ საერთოდ პარლამენტის არსი დაკარგეს და ქარს გაატანეს მმართველი გუნდის წარმომადგენლებმა და გააყალბეს მოგეხსენებათ ეს არჩევნები, ყველანაირი ძალადობა, გაყალბება, ყველაფერი იხმარეს იმისაც, რომ სასურველი შედეგი მიეღოთ და ახლა რეალურად ყველაფერი გადაწყდება ჩვენი ქვეყნის ქალაქებსა და ქუჩებში. რეალურად ყველაფერი გადაწყდება იმ წინააღმდეგობით, რომელსაც დააორგანიზებს ერთიანი ნაციონალური მოძრაობა და ოპოზიციის პრინციპული ნაწილი. ამიტომ სიმართლე გითხრათ, როდესაც მუდმივად არის ლაპარაკი იმაზე, აი შევა ნაციონალური მოძრაობა თუ არ შევა ნაციონალური მოძრაობა, მე პირადად არ მგონია, რომ ეს არის მთავარი, რომ ეს არის ცენტრალური ეს მთავარი არის ერთი მიზეზი მაინც იმიტომაც, რომ აი მაგალითად ჩვენ გვაინტერესებს ნაციონალური მოძრაობა თუ კი დარჩება პარლამენტს მიღმა და ასეთ გადაწყვეტილებას მიიღებს, გარეთ რა ბერკეტი რჩება, თუნდაც იმ კითხვებზე, იმ პრობლემებზე სამუშაოდ, რომელიც აი გასულ ხედავთ რა ხდება ქვეყანაში. გაფიცული არის ნაბეღლავში მუშები, გაფიცულები არიან ბორჯომში, გაფიცულები არიან სახლებს უნგრევენ ადამიანებს ჭიათურაში, ნამახვანში რა ხდება, ხედავთ ადამიანებს უკვე სისხლის სამართლის საქმეებს აღძრავენ იმისათვის, რომ შიშველი ხელებით რკინის ჯებირებს ურტყამენ. თქვენ ხედავთ რა ხდება გელათში, უძველესი ძეგლი ერთ-ერთი ქართული კულტურის იმის გამო, რომ წვიმა ჩადის 1 წლის განმავლობაში ვერაფერი ვერ მოუხერხეს და აი ამ ფონზე ხელისუფლებამ 25 მილიონი დაურიგა თავის მხარდამჭერებს გუშინ საჯარო მოხელეებს. აი ეს არის უბედურება, ეს არის ქვეყნის ტრაგედია და არა ის ეხლა ვიღაცა იქნება პარლამენტში თუ არ იქნება. ყველასათვის ცხადია და მე ეხლა ილუზიებით ნამდვილად არ ვიკვებები, თუმცა არგუმენტირებულია ორივე მხარის პოზიცია, შევიდეთ თუ არ შევიდეთ, რომ იმ პარლამენტში რეალური ცვლილებების განხორციელების შესაძლებლობა არ არის. იმიტომ რომ ახლა ხალხში არის ძალა, იმ ხალხში, რომელიც მოატყუეს, რომლის არჩევანი გაქელეს და შექმნეს ეს გაყალბებული, ფალსიფიცირებული პარლამენტი. ამიტომ ხალხთან ურთიერთობა იქნება უმთავრესი და ჩვენ ძალიან აქტიურად მოემზადებით იმ პროცესებისათვის, მართლა ტექტონიკური პოლიტიკური პროცესებისათვის, რაც იქნება შემოდგომაზე. მიუხედავად იმისა, რომ აი 53%-ზე გადაწყდა ის, რაც გადაწყდა და ეს იყო ძალიან მძიმე შეცდომა, მათი ვინც ხელი მოაწერა ამას, მიუხედავად ამისა, ჩვენ მაინც ბოლომდე ვიბრძოლებთ და ერთიანი ნაციონალური მოძრაობა მზად არის ახლა ამ ბრძოლისათვის. საპარლამენტო ბრძოლას, კანონების განხილვას, რა თქმა უნდა აქვს უდიდესი მნიშვნელობა დემოკრატიულ ქვეყანაში, მაგრამ როდესაც მორყეულია ფუნდამენტური დემოკრატიული საფუძვლები ქვეყანაში, როდესაც საერთოდ ბოდიშს ვიხდი ამ სიტყვაზე და ფეხებზე კიდიათ ადამიანები ისე უსწორდებიან მათ განურჩევლად იმისა, რომელ პოლიტიკურ ძალას წარმოადგენენ. ხო, აი ამ ვითარებაში ახლა ლაპარაკი იმაზე, რომ ჩვენ კანონის რომელიღაც ქვეპუნქტის განხილვის პროცესებით შევძლებთ რაღაც ძირეული ცვლილებების შექმნას, ეს ასე ნამდვილად არ არის. შემოქმედებითი პროცესი არ იმართება პარლამენტში. პარლამენტში ოპოზიციას ძალიან ბევრი ბერკეტი აქვს, მათ შორის კონკრეტულ პრობლემაზე თუ კი ისაუბრებთ, კონკრეტულ პრობლემაზე თქვენ ოპოზიციას შეგიძლიათ რომ იქ მინისტრი დაიბაროთ. თქვენ ხომ აკვირდებით ოპოზიციის მხრიდან საუბრობთ, რომ წნეხი არის საჭირო ქართულ ოცნებაზე და ამ წნეხის საშუალებას პარლამენტის გავიგე, მაგრამ არ არის არგუმენტირებული
განვითარებული ახლა ეს კითხვა ხო როდესაც არის არჩეული ეს პარლამენტი მართლა რა თქმა უნდა შენ უნდა წარმოადგინო შენი აურჩევლის მიზანსტრაფვა იქ სწორედაც საქართველოს პარლამენტში, მაგრამ ხედავთ რომ გაცილებით ღრმა, გაცილებით ფუნდამენტური არის თქო ეს პრობლემა. ქვეყანაში წართმეულია მთავარი სამოქალაქო და საკონსტიტუციო უფლება, არჩევანის უფლება. ადამიანებს წართმეული აქვთ უფლება რომ გამოხატონ თავიანთი პროტესტი და მათ წინააღმდეგ აღზრავენ სისხლის სამართლის საქმეებს. აი ახლა მივიღეთ ხო ეს ხელშეკრულება და გვითხრეს კიდევაც რომ აი ამ ორსო რახან ასეთი პრობლემა გაჩნდაო, ჩვენო გავანთავისუფლებთ, მაგრამ ეს არ ნიშნავს რომ სხვებზე შეწყდება დევნაო. მე ვზივარ ახლა ტელეკომპანიაში, რომლის მმართველი არის სისხლის სამართლის პასუხისმგებლობის ქვეშ. საქართველოში არის სხვა ტელეკომპანია, მთავარი, რომლის დირექტორი არის სისხლის სამართლის პასუხისმგებლობის ქვეშ. დღეს ირაკლი ოქრიაშვილმა გამოაქვეყნა პოსტი, რომ ის კვლავ დაიბარეს 9 იანვარს. სხვა პოლიტიკოსი გიგი უგულავა მეორე თუ მესამე დღესვე დაიბარეს. იმ პარლამენტში დღეს ამ წუთას განიხილება საკითხი, როგორ უფრო დამძიმდეს დევნა სისხლის სამართლის დევნა იმ ადამიანებზე, ვინც გამოხატავს თავის პროტესტს. განიხილება საკითხი აი ამ ამნისტიის, სადაც ჯალათი და მსხვერპლი უთანაბრდება ერთმანეთს. აი ეს არის პრობლემა, ეს არის ქვეყნის წინაშე მდგარი მართლა ფუნდამენტური პრობლემა. პრობლემა ის არის, რომ საქართველოს მოქალაქეები გაყარეს ახლა გერმანიაში, ვითომ სამუშაოდ და ასეთი გერმანია მე საერთოდ არ მინახავს. არ ვიცი, სად ნახეს საერთოდ ასეთი სამუშაო ადგილი, ასეთი სამუშაო პირობები. მე მგონი მარშალის გეგმამდელი გერმანია არის, მეორე მსოფლიო ომის შემდგომი გერმანია, აი ესეთ პირობებში აცხოვრებენ ხალხს. აი ეს არის პრობლემა, როცა გაღატაკდა მთელი ქვეყანა და მეორეს მხრივ აი 25 მილიონი ასეთ ცინიკურად გაიცემა საჯარო მოხელეებზე. რა თქმა უნდა, მე პატივს ვცემ მართლა ყველა იმ ადამიანს, ვინც სიტყვით გამოვა, მართლა პირველად იყო სიტყვა და თუ ვინმე ისეთ სიტყვისო ქართული ოცნება გონს მოეგოს, ნუ რა ვიცი, ახლა ეს მისთვის დამიტოვებია ასეთი პათეტიკური სიტყვების წარმოთქვა იმ ადამიანებისთვის, მაგრამ ჩვენ ხო ახლა რეალობას თვალი უნდა გაუსწოროთ და ხალხიც ამისკენ მიგვითითებს. ჩვენ შორის ჩხუბი ახლა მნიშვნელოვანი არ არის. ჩვენ შორის კამათი ახლა მნიშვნელოვანი არ არის. ჩვენ ახლა უნდა გავიგოთ ხალხის ხმა და ერთ რამეს ვიტყვით. ახლა დღეს ზოგი იძახის რომ ბოდიში აეხლავე და ქართული პოლიტიკური ლანდშაფტი თითქოს და არის მრავალფეროვანი. თითქოს და აქ არის ბევრი პოლიტიკური პარტია, მაგრამ რეალურად დღეს საქართველოში არის ორი მხარე და ორი პოლიტიკური პარტია. ეს არის მართველი პარტია, ძარცველების და თაღლითების პარტია და მეორე მხარეს არის მთლიანად ქართველი ხალხი, რომელიც ჩვენგან ახლა რაღაც პოლიტიკური პროგრამის ნიუანსებს არ ითხოვს. ჩვენგან ითხოვს გადამწყვეტ ბრძოლას საქართველოს გადასარჩენად, საქართველოს თავისუფლების და ამ სახელმწიფოს გადასარჩენად. აი ეს დევს ახლა სასწორის სპინაზე და ნაციონალურ მოძრაობას შევა ის პარლამენტში თუ დარჩება პარლამენტს გარეთ, კარგადაა გაცნობიერებული ის უდიდესი გამოწვევა, რომელსაც ქართველი ხალხი ჩვენს წინაშე აკეთებს. წარმოადგენს ის ბევრი პარტია, რომელზეც ახლა საუბრობდით, რომ არ არსებობს. არა, არ მithქვამს, რომ არ არსებობს. არსებობს ქართველი ხალხი მთლიანად და არსებობს მართველი მოძალადეების გუნდი. როგორ არ არსებობს, პარტიებიც არსებობს და მათ აქვს თავიანთი პროგრამები, თავიანთი მისწრაფებები და მე ყველა მათგანს პატივს ვცემ. უბრალოდ ჩვენ ეს დისპოზიცია უნდა დავინახოთ ახლა. უნდა დავინახოთ რა უახლოვდება საქართველოს. აი, როდესაც საუბრობთ, რომ გარეთ ნაციონალური მოძრაობა უფრო მეტ შეძლებს ვიდრე შიგნით და თქვენ როგორც ხედავთ, მაგრამ თქვენ არ ხართ, ასე ვთქვათ, მომხრე, რომ პარლამენტში შევიდეს ნაციონალური მოძრაობა, რადგან ეს შემოქმედებითი პროცესი უფრო ნაკლებად ეფექტურად მიგაჩნიათ ვიდრე ის ხალხის ხმა, რომელსაც ხედავთ პარლამენტს გარეთ. მე მინდა კი ბატონო, მე მესმის თქვენი პოზიცია, გასაგებია უბრალოდ. მე გარეთ დარჩენა ასე არის, უბრალოდ არ მიმაჩნია რომ ეს არის ყველაზე უფრო ფუნდამენტური საკითხი. თუ რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი, არსი რა არის დღევანდელი ვითარების, მე თქვენ გითხარი და მართლა ბედნიერი ვარ, რომ ის ხალხის განწყობები სწორედ ეთანადება იმას, რაზეც ახლა ჩვენ საუბრობთ. ეხლა ქართული ოცნება ყველანაირად ცდილობს ფორმალიზება მოახდინოს იმ ვითარების, რომელიც არის, თქვას რომ იცით რა, თითქოს ქვეყანაში პარლამენტიც არსებობს, საკრებულოც არსებობს, თვითონ ისიც არსებობს. ეს რეალობა კი არის ის, რომ ადამიანებს ყრიან ციხეში მთავარ პოლიტიკური პარტიის ლიდერს არ უშვებენ ქვეყანაში, რომ ჩაერთოს პოლიტიკურ ცხოვრებაში და ეხლა უნდა შეგვითრიონ რაღაც ბოდიშვიხი და პოლიტიკურ იწილო-ბიწილოში, რომელიც არაფრის მომტანი არ არის. ამიტომ ნაციონალური მოძრაობა
ბატონო, დაგიბრუნდებით, ბევრი კითხვა მაქვს ნაციონალურ მოძრაობაზე და ყველა იმ ბერკეტს, რომელიც არის შესაძლებელი და ამაზე კიდევ ერთხელ არგუმენტები არსებობს და ჩვენ მივიღებთ ამის თაობაზე გადაწყვეტილებას, თუმცა არ გვავიწყდება მთავარი და უმთავრესი რომ ყოველი დღე ამ ქართული ოცნების მმართველობის არის ჩვენი ხალხის გაღატაკების დღე. პატა მანჯგალაძე იმყოფება ასევე ჩვენთან ერთად, რომელიც არის იმ პარტიებს შორის, იმ პარტიის წარმომადგენლებს შორის, რომელმაც გადაწყვიტა რომ პარლამენტში შევიდეს. ბატონ პატა, რას უპასუხებთ, როგორ გამოეხმაურებით ნოგზარ ციკლაურს, რომლის პოზიციაც ახლა მოვისმინეთ პარლამენტში შესვლასთან დაკავშირებით? მივესალმები მაყურებელს, ძალიან საინტერესოა ხა რასაც ჩვენ წინ გამოსვლელი საუბრობდა, ჩვენ ყველაზე მთავარი რასაც მამდულად ვეთანხმები არის რომ ფოკუსი უნდა გავასწოროთ, მთავარი სამიზნე არის ქართული ოცნება, ყველა პრობლემა დაკავშირებულია ქვეყანაში ქართული ოცნების არსებობასთან და ის რომ ქართული ოცნება იწოდება უმრავლესობად და ხელისუფლებად, ეს არის სწორედ უსამართლობა და ამას ემსახურება არავის მე არ მინდა რომ ისე იყოს წარმოუდგენელი პროცესი დაახმული თითქოს ამ რეალობას ჩვენ ვერ უყურებთ არც მინდა თავის მართლება იმიტომ რომ ზუსტად ვიცი ჩემი მოტივები რატო შევედი ამ პარლამენტში მე ვიცოდი რომ ეს არის დროებითი პარლამენტი ამ აუცილებლად ჭირდება ისეთი კანონმდებლობის მიღება რომელიც არჩევნებამდე უზრუნველყოფს გამარჯვების შესაძლებლობას ქვეყანაში მე პასუხისმგებელი ვარ ამ რა კითხვასაც ბატონ ნუგზარის სვამს ერთგვარად არის ლეგიტიმური გამომდინარე გასულ კვირას მიმდინარე პროცესებისა შეთანხმდით შარლ მიშელის დოკუმენტის ირგვლივ გაერთიანდით სასამართლო რეფორმა ჩაწერეთ საარჩევნო რეფორმა ჩაწერეთ მაგრამ სასამართლო რეფორმის ნაწილი როგორც თქვენ აღიქვამთ მაინც არ არის ბოლომდე გამართული გულისხმობ იუსტიციის საბჭოში მიმდინარე პროცესებს და დანიშვნებს რომელსაც ვერ აჩერებთ მიუხედავად იმისა რომ მოაწერეთ ხელი აი მაშინ შეგვიძლია ვთქვათ რომ ნუგზარ ციკლაური მართლაც ლეგიტიმურად გეკითხებათ მაშინ როგორ შეძლებთ მე არ მეკითხება ნუგზარ ციკლაური დარწმუნებული ვარ მაგას კითხვა სვამს ახლა ანუ ჩვენ ვიცით რომ რეალობას გავუსწოროთ თვალი არსებობს ემოციების გარეშე არსებობს სამი საშუალება ხელისუფლების ცვლილების ერთი დემოკრატიებში არჩევნების გზით მეორე არის ასე ვთქვათ ევოლუციის გზით და თანდათანობით დავათმობინოთ ნაკლები დანაკარგებით და მესამე არის რევოლუციური პროცესი ჩვენ ჩავთვალეთ რომ ამ მოცემულ სიტუაციაში მაინც არჩევნები მიუხედავად იმისა რომ ჰიბრიდულ რეჟიმთან გვაქვს საქმე მაინც ევოლუციური გზით წასვლა ჯობია ამ ყველაფერს და ამ საარჩევნო ცვლილებებით რომელიც ჩემთვის არის პრინციპული და ძალიან მნიშვნელოვანი შეიძლება უცებ არ ჩანდეს თქვათ ესე მნიშვნელოვნად ეს საკითხი მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია რომ ქვეყანამ იქნება შეძლოს ზედიზედ ორჯერ არჩევნებით ხელისუფლების ცვლილება ეს არის ძალიან პრინციპული საკითხი ჩემთვის იმიტომ რომ ჩვენ უნდა გადავიდეთ ახალ პოლიტიკურ კულტურაზე მე მესმის ემოცია მე მესმის უამრავი ადამიანი ჩვენთანაც ყველაზე დიდი სოციალური სამსახური აქვს სტრატეგია აღმაშენების ათობით ადამიანი მოდის გაჭირებული რომელსაც უკმაფურის ფული არ აქვს მაგრამ ვერ მოვატყუებ ამ ადამიანებს და ვერ ვეტყვი რომ აი ხვალე ახლა უქროს ჯოხს დავარტყავ ჩვენ ყველა ერთად გარედარჩენილები და შიგნით შესულები თქვენ ამბობთ მოქალაქეებზე რომლებიც თქვენ მოგმართავენ ჩვენ ნახეთ კოლაჟი სადაც მოქალაქეების საერთოდ არ გამოთქვამენ ინტერესს თქვენს შორის არსებულ რაღაც დაპირისპირებებზე და ასე შემდეგ აი ეს პოლიტიკური პროცესები ეს საქართველოში კი არ არის კაცო უცხოეთ საერთოდ არიციან ვინ არის ხელისუფლების მეორე შესაძლოა ვერ შეცვალო ეკონომიკური მდგომარეობა მაგრამ რითი იწყებთ თქვენ თითქმის ერთი თვე უკვე ხართ პარლამენტში მე დავიწყე გეტყვით ძალიან ეს ლეგიტიმური კითხვაა მაგრამ ამასთან ერთად მე მაქვს ამაზე პასუხები და კვაყოფილი კი არა ვარ ახლა ვინმეს აი არ მინდა წარმოვიდგინოთ პროცესი რომ აი შევედი პარლამენტში და კვაყოფილი ვარ პარლამენტის წევრი ვქვია და კაბინეტი გვაქვს და პულს ვაჭერთ ხელს და ამით კვაყოფილები ვართ ჩვენ გვაქვს ჩვენი პასუხისმგებლობა ჩვენი ამორჩევლების წინაშე საქართველოს მოქალაქეების წინაშე გავაკეთეთ პირველი ინიციატივა მარტო ჩვენ შარლ მიშელის დოკუმენტის იქეთ კაცო ხალხს ხო უჭერს მარტო შარლ მიშელის დოკუმენტი ხო არ არის ცხოვრება ხო გავაკეთეთ დრაკონული კანონი მიიღებს პირდაპირ აქციის მონაწილეების საწინააღმდეგო ადმინისტრაციული კოდექსში გააორმაგეს ჯარიმები ამის საწინააღმდეგო ინიციატივა შევიტანეთ და განხილვა იწყება ამ კვირაში ამ კანონპროექტის ასევე სესხის პროცენტის გაიაფებას დავპირდით პენსიონერებს დავპირდით რომ ლიბერტი ბანკი არ უნდა იყოს მონოპოლი დავაინიციირეთ კანონპროექტი მუშაობთ კიდე 7 კანონპროექტზე რომელსაც არჩევნების დროს წამლის ფასების ადმინისტრაციულზე რა კანონპროექტიც მოამზადეთ ეს მას შემდეგ რაც ადმინისტრაციული გააუარეს საქართველოს რომელსაც მეც გადავიხადე ჯარიმები ხო ეს იყო ცოტა დაგვიანებული პარალელურად რომ ყოფილიყო შესაძლოა მსჯელობა პარალელურად რომ უნდა ყოფილიყო ჯერ გააფუჭეს და მე უკან დავაბრუნეთ ის გაფუჭებული ჯერ წინასწარ ხო სანამ გააფუჭებდნენ მანამდე ხო ვერას გავაკეთებდი. კი ბატონო, რაც შეეხება პენსიასთან დაკავშირებით, ამ საკითხზე მოქალაქეებს ჰქონდათ ინიციატივა ქართულ ოცნებასთან. მე არ ვინახე, თქვენ წარმოიდგინეთ, არ ვფიქრო რომ ვინმეს ვამდაბლებდა ვინმეს როლს. არ არის ჩემი არც პოლიტიკაში, არც ცხოვრებაში რომ მე ვიცი რომ ჩემი ღირსების დაცვა არის სხვისი ღირსების დაცვაზე გადის, ჩემი ღირსების დაცვა ხო? ამიტომ არ არის ჩემი სტილი ვინმეს შეურაცხყოფის მიყენება, კიდევ ერთხელ ვამბობ ხო? ვერ მოვიძიე კანონპროექტი ვერ ვნახე საერთოდ რა კანონპროექტი მუშაობენ. ამ კვირაში ელოდებით ნაციონალურ მოძრაობას პარლამენტში. რა შეიძლება
ნაციონალურ მოძრაობას გუშინ არ გამიწვია ნაციონალურ მოძრაობა, ჩემი დამოკიდებულება ძალიან კარგი და ლოგიკური და პრაგმატული იქნება თუ ნაციონალურ მოძრაობა იქნება პარლამენტში, იმიტომ რომ რატომ უნდა ვთქვათ, მაშინაც როცა შევდიოდი ეს არგუმენტი მქონდა და ეხლა ნაციონალურ მოძრაობაზე სხვა არგუმენტს ხო არ ვიტყვი. ყველა საშუალება უნდა გამოვიყენოთ, ბოლის ყველა ტრიბუნა უნდა გამოვიყენოთ, ყველგან უნდა ვიყოთ ხალხთანაც, აი ნამახვანშიც, იქაც ყველგან ნაბეღლავშიც, ჭიათურაშიც, მაგრამ აი პარლამენტში ტრიბუნასთან ყველგან უნდა შეექმნას ფრონტის ხაზი გადის მოქალაქეებსა და ხელისუფლებას შორის. მე ასე ვხედავ ამ პროცესს და ჩვენ უნდა ვიყოთ ავანგარდში ამ ბრძოლის. მე სხვანაირად არ ვხედავ პროცესს. არანაირი ფუფუნებაზე, არანაირი კომფორტზე საუბარი არ არის და მიკვირს კიდეც რატომ იწევს ამაზე თავის მართლებას. სულ სამი კვირა ვარ შესული ხალხი არის 30 წელია პარლამენტში და არაფერი არ გაუკეთებიათ. ბატონ ნუგზარ, ასევე დაგიბრუნდებით, ხვალ იქნება გადაწყვეტილება და სავარაუდოა თუ კი გავითვალისწინებთ იმ გაყოფილ აზრებს, რომელიც პარტიაში გაქვთ და არც მალავთ, რომ არსებობს განსხვავებული მოსაზრებები, ხვალ იქნება საბოლოო გადაწყვეტილება მიღებული. მე მაინტერესებს მიხეილ სააკაშვილის პოზიცია თუ იცით, რადგან მას როგორც მახსოვს, რამდენიმე განცხადება აქვს პარლამენტში შესვლა არ შესვლის შესახებ გაკეთებული და ახლა რა პოზიცია აქვს მას? თქვა საჯაროდ რომ ახლა უმთავრესი არის ხალხთან ჩვენს მომხრეებთან კომუნიკაცია, იმიტომ რომ ჩვენ ვემზადებით დიდი ბრძოლებისათვის. პირდაპირ გეუბნებით, ჩვენი ამოცანა არ არის ახლა 1%-ის მოპოვება ან 3%-ის მოპოვება ნებისმიერ შემდეგ არჩევნებში. ჩვენი ამოცანა არის აი ამ მართლა კაციჭამია რეჟიმის მოშორება ქვეყნისათვის, რომელიც ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ ქართულ ხალხს თავის სამშობლოში დაუკარგოს მომავალი და პერსპექტივა. აი ეს არის ჩვენი ამოცანა, ამიტომ პირდაპირ გეუბნებით რომ ჩემთვის არ არის ეხლა რაღაცა განსაკუთრებული მნიშვნელობის ის გადაწყვეტილება რომელიც იქნება მიღებული. თავარი არის რომ ჩვენ უნდა შევინარჩუნოთ რწმენა, ჩვენ უნდა შევინარჩუნოთ ერთგულება ჩვენი ამომრჩევლის მიმართ და კიდევ უფრო მეტიც. ჩვენ ახლა ვართ არა ხალხის დამცველები, არა ხალხის ინტერესების დამცველები, როგორც ამბობენ ხოლმე რაღაც თავმოწონები, სხვადასხვა ადამიანები. არამედ ჩვენ ყველანი, ყველა პოლიტიკოსი, ყველა ინჟინერი, ყველა მუსიკოსი, ჩვენ თვითონ მთლიანად ვართ ხალხი. ჩვენ ვართ მეორე ნაპირი. ერთ მხარეს არის ძარცველი ხელისუფლება და ჩვენ ვართ მეორე მხარეს. გადაწყვეტილება იქნება ხვალ ცნობილი და ხაზგასმით ვამბობ. თავარი ახლა ჩვენთვის ნაციონალური მოძრაობისათვის თავარი არის არა ის ახლა პარლამენტში შევალ თუ პარლამენტში არ შევალ. თავარი არის რომ წყობრი სამოქმედო გეგმა, ჩვენი ტაქტიკა, ჩვენი სტრატეგია გაუზიაროთ ერთმანეთს, შემოვიკრიბოთ მოკავშირეები, ვისაც მართლა სურს ხელისუფლების ცვლილება და ვისაც არ სურს აი ამ გაყალბებულ არჩევნებში მართლა სამათხოვროდ 4 წლის განმავლობაში იყოს ისე თითქოს და არ გაყალბებულა ეს არჩევნები, აი ამ ხალხთან ერთად შევქნათ ახალი მძლავრი მოძრაობა. თუ რამე არის ეროვნული მოძრაობა, დღეს აი ახლა ეს არის ეროვნული მოძრაობა, იმიტომ რომ სასწორის პინაზე დევს ფუნდამენტური საკითხები, ჩვენი სამოქალაქო უფლებები, ჩვენი საკონსტიტუციო უფლებები, ჩვენი შვილების მომავალი ამ ქვეყანაში, ჩვენი ღირსება, რომელიც ამებმა გაქელეს, ჩვენი ხმა, რომელიც ჩაახშეს ახლა და ჩვენი ხელები, შიშველი ხელები, რომლითაც მივადექით რკინის ჯებირებს და თურმე ჩვენი ხელებით ვანგრევთ ახლა ამ ჯებირებს და ჩვენი ხელებით ვანგრევთ რკინის წინაღობებს. აი აქამდე მივიდა ხელისუფლების ცინიზმი, რომელსაც უნდა რომ უბრალოდ გადაგვიაროს და ვისაც არ უნდა რომ გადაგვიაროს, ვისაც უნდა რომ ხარი მხარს მივცეთ, ყველასთვის ღია იქნება ერთიანი ნაციონალური მოძრაობის კარი. რომ თუ კი ნაციონალური მოძრაობა გადაწყვეტდა პარლამენტში შესვლა, შესაძლოა მას დაეკარგა ელექტორატის რაღაც ნაწილი, რომელიც არ ემხრობოდა მის საპარლამენტო საქმიანობაში ჩართვას. ამ შემთხვევაში ჩნდებოდა კითხვა, თუ კი მიხეილ სააკაშვილი ამას ახსნიდა ან იტყოდა, რომელსაც აქვს გადამწყვეტი თუ არა მნიშვნელოვანი ფუნქცია და წონა მის ამომრჩეველში, ასე უფრო განეიტრალდებოდა პროცესი. აი ახლა მე მაინტერესებს ნაციონალური მოძრაობა თუ გადაწყვეტს პარლამენტში შესვლას, ამით ამომრჩევლებს უფრო დაკარგავს თუ შეინარჩუნებს. თქვენ როგორი ანალიზი? მადლობა ამ შეკითხვისათვის. ნაციონალური მოძრაობა არის მთავარი ოპოზიციური პარტია, მეინსტრიმული პარტია, რომლის მხარდაჭერა აღემატება დანარჩენ ყველა ოპოზიციური პარტიის ხმებს ერთად. ამიტომ ნაციონალური მოძრაობისათვის მნიშვნელოვანი იყო ეს კონსულტაციები ჩვენ საზოგადოებასთან, მაგრამ როგორც კი იქნება გადაწყვეტილება მიღებული, როგორც ერთი კაცი ნაციონალური მოძრაობის ყველა წევრი განურჩევლად იმისა რა პოზიცია ქონდა აქამდე შესვლასთან თუ არ შესვლასთან დაკავშირებით, იქნება ამ გადაწყვეტილების ერთგული და შემდეგ უკვე ყველანი ერთად დავსახავთ გეგმას იმისათვის როგორ წავიდეთ წინ. ვერავითარ შემთხვევაში ვერ მოხდება რომ ასეთი საკითხი თუ სხვა რომელიმე
საკითხი რაღაც ტაქტიკური ცვლილებით მოხდეს იმ თავარი ფუნდამენტის შერყევა, რაზეც დგას ერთიანი ბოლო კითხვა მინდა დაგისვათ, თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ? აი ამ მტაცებელი მართლი რეჟიმის და მინდა რომ კითხვა დაგისვათ, როგორ წარმოგიდგენიათ საარჩევნო პროცესში ოპოზიციის კოორდინაცია? ეს უფრო მნიშვნელოვანია მერობის კანდიდატებთან დაკავშირებული კოორდინაცია თუ მაჟორიტარებთან? აი წარმოგიდგენიათ თუ არა რომ ყველა ოპოზიციური პარტია გაერთიანდებით ამ პროცესში ისევე როგორც მაგალითად თბილისში ყველა ოპოზიციური პარტია ქვია ეხლა არ ვიცი გირჩსაც მაგალითად რომელსაც ვერაფრით ვერ ვარჩევ ხოლმე მათ პოზიციას ქართული ოცნებისაგან ან და ბატონი ელისაშვილის პოზიციას ჩვენ ამ წინა საარჩევნოდ, იმიტომ რომ ჩვენ ამიტომ ამბობთ, რომ ეს რეფერენდუმია. ეხლა დისპოზიცია იქნება, განლაგება იქნება ასეთი. ერთ მხარეს იქნება ხალხი, ვისაც უნდა ცვლილებები, მეორე მხარეს იქნება ხალხი, რომელსაც სურვილი აქვს აი ამ პოლიტიკურ ჭაობში თავისი რაღაც საქმიანობის, ფსევდოსაქმიანობის გაგრძელების. ამის მიხედვით დაალაგდება კიდევაც ოპოზიცია. ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ ნაციონალური მოძრაობა იყოს ფლაგმანი ისეთი ძალის, რომელსაც აქვს პრინციპული პოზიცია მთავარ ფუნდამენტურ საკითხებზე და არა იმაზე ეხლა ვიქნებით პარლამენტის წევრები თუ პარლამენტის წევრის თანაშემწეები თუ რომელიმე საკრებულოში გავაგრძელებთ თუ არა ფუნქციონირებას. კიდევ ერთხელ ვამბობ, ეროვნული მნიშვნელობის ამოცანა დგას ქართული საზოგადოების, ქართველი ხალხის წინაშე და ამ ეროვნული მნიშვნელობის ამოცანისათვის ერთიანი ნაციონალური მოძრაობა არის მზად. მადლობა ნუგზარ ციკლაურს, ბოლო კითხვას ასევე პაატა მანჯგალაძეს დავუსვამ, თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ კოორდინაცია? რას გულისხმობს არა მგონია. რას გულისხმობს კოორდინაცია, რომლის მიზანი გაქვთ საარჩევნო პროცესში და რამდენად არის შესაძლებელი? თქვენი პოზიცია ვიცით მერობასთან დაკავშირებით, მერობის კანდიდატებთან დაკავშირებით, აი სხვა შემთხვევაში ჩვენ ძალიან მარტივად ვაყალიბებთ და გასაგებად საკითხს ჯერ ერთი ჩვენთვის ალბათ არწმუნებული ვარ ჩვენ არ გულისხმობდა, იმიტომ რომ 9 წლის მანძილზე ოპოზიციაში ყოფნის დროს იყო ხელისუფლებაში ნაციონალური მოძრაობა და ხელშესახები რა გააკეთა მართლა ძნელია და მე არ ვარ ჩასაფრებული ადამიანი მართლა არ ვარ დაინტერესებული რომ ვინმეს ტალახი ვესროლო უბრალოდ უსამართლოა ჩვენს მიმართ ეს ბრალდებები და კარგია რომ ეს კონსტრუქციული ტონი აქვს ოპოზიციაში ყოფნის დროს რა გააკეთა ხელშესახები ამას ამბობთ თუ ხო არა ოპოზიციაში რა თქმა უნდა ხელისუფლებაში ვარ ოპოზიციაში ყოფნაში ვიძახი და ჩვენ ხო ოპოზიციაში ვართ და ერთი ეგ საკითხია და მეორე ძალიან კარგია რომ კონსტრუქციული ტონი აქვს და ამ ტონით რო ყოფილიყო საუბარი და ტალახის როლა არ ყოფილიყო ის დაძაბულობაც არ იქნებოდა ჩვენ შორის ხო ეს აბსოლუტურად განსხვავებული ტონია ვიდრე ის როცა ჩვენ შევდიოდით პარლამენტში და რაზეც საუბრობდნენ ხო ეს სალკე თემაა და მე მგონი ამას უნდა გავაგრძელოთ უნდა მივიღოთ ახალი მოცემულობა და ახალი რეალობა ხა რეალობა როგორია ნაციონალური ჩვენ ხედავთ 9 წლის მანძილზე არ მიყვარს ეს რაღაცა სიტყვა მაგრამ 9 წელია ნამდვილად 9 წელია 9 წლის მანძილზე ერთი და იმავე კუთხით და ერთი და იმავე შეტევით ნაციონალური მოძრაობა როცა აპირებს რომ თვითონ იყოს მეინსტრიმი თვითონ იყოს ყველაფერი ამასთან ერთად გარკვეულ ელექტორატში სამართლიანად უსამართლოდ ეს ალკე საუბრის თემა მე ვფიქრობ რომ უსამართლოდ ხდება დაფრთხობა ამ ელექტორატის და ქართულ ოცნებაში გადინება ამ ადამიანების ხო ანუ როგორც ხდება კონსოლიდირება თავის ხარდაჭერების ისე მოწინააღმდეგეების კონსოლიდირებასაც ახდენს ერთპიროვნული ნაციონალური მოძრაობის დაბრუნების შიში ხო და ვფიქრობ რომ ეს შიშებიც დიდწილად უსამართლოა მე ასე ვხედავ ამ პროცესს არაფერი პოზიცია არ შემიძლია ამ მიმართულებით მაგრამ ხო უნდა შევცვალოთ რაც შეეხება რაოდენობა ხმები ახსენა ბატონო ნუგზარმა ხო ზუსტად ნახევარზე მეტი ცოტა მეტია ის ხალხი ვინც განსხვავებულად ანუ 1.100.000 იყო ოპოზიციური ხმა 500.000 ხმა იყო ცოტა მეტი ნაციონალურ მოძრაობამ და დანარჩენი იყო სხვა პარტიების ოპოზიციური ხმები ჩვენ რა უნდა გავაკეთოთ რა უნდა იყოს ამოცანა აი მარტივ საკითხს ვაყენებთ და თქვენც მინდა გაიგოთ ჩავძიროთ დანარჩენი ოპოზიციური პარტიები რასაც ადგილი ჰქონდა ტალახის როლა ჩვენი მისამართით თუ ჩავძიროთ ეს პარტიები და საერთო ჯამში წააგოს ოპოზიციურმა ერთიან მოცემულობაში თუ ნაციონალური მოძრაობა ვიძახოთ და მეტი ხმა აიღოს 5% ნაციონალური მოძრაობა მაგრამ ჯამში წააგოს ისევ ოპოზიციამ ეს პროცესი იყო აქამდე თქვენი მიზანი ნაცმოძრაობის ჩაძირება არა ჩემი მიზანი არა ჩემი მიზანი არის ჯამში ოპოზიციამ აიღოს რაც შეიძლება ბევრი ხმა რომ დამარცხდეს საბოლოო ჯამში ხელისუფლება მაგრამ ნაცმოძრაობასთან კოორდინაციას პრობლემა არ არის კოორდინაცია გაყალბების კუთხით ან როცა გვეუბნებიან რომ გავერთიანდეთ მოდი დავილაპარაკოთ რას ნიშნავს თუ გაერთიანდეთ დროშის დამჭერება, ყუდის დამჭერება, ხო მე მაშინ საუბრობდით წინასწარ ფორმატი იყო შექმნილი, დიალოგი იყო, ვიცოდით ვის რა უნდა პოზიციები იყო განაწილებული. აი ესე მოდი და გაერთიანდე, რაზე გაერთიანდე, სადმო გაერთიანდე, სად მივდივართ? ანუ სტრატეგიას თუ მიიჩნევთ სწორად. არა, მე სტრატეგიას მივიჩნევ, ჯერ რომ ჩამოვყალიბდეთ რეფერენდუმია მთავარი თუ საკრებულოებში პოზიციების მოგება. თუ რეფერენდუმია და მთავარია, პირდაპირ ვამბობ, პროპორციული ცალ-ცალკე გამოსული პარტიები უფრო მეტ ხმას ართმევს ქართულ ოცნებას, ვიდრე ნაციონალური მოძრაობის ქოლგის ქვეშ ხო ვნახეთ, რომ
რომ 27%-ს ვერაც და 9 წლის მანძილზე პარტია ხო ლიმიტირებულია გარკვეულწილად ელექტორატი ნაციონალურ მოძრაობაში. ამბიცია აქვს სტრატეგია აღმაშენებელს 27%-ზე მეტი რომ აიღოს სხვებთან ერთად. არა, ჩვენ გვაქვს ამბიცია რომ ჩვენ წავართვათ ჩვენი წილი მაქსიმუმი ხელისუფლებას, მე თუ ვიქნები ნაციონალურ მოძრაობაში, ნაციონალურ მოძრაობის კუდის დამჭერი, ვერც ნაციონალურ მოძრაობას გამოვადგებ, ვერც ქვეყანას და ვერც ჩემ თავს. ძალიან მარტივი სტრატეგიაა. მოძრაობის კანდიდატი თუ კი იქნება მხარს არ დავუჭერთო, თქვენი პოზიცია ცნობილია, თქვენ თუ მუშაობთ სხვა. არა, კანდიდატი თუ იქნება კი არ ვთქვით. ჩვენ ვთქვით რომ სწორი იქნება, ყველა პარტია გამოვიდეს. იქნება ნიკამელია ნაციონალური მოძრაობის. ნიკამელია თავად არ ამბობს ამას, არ საუბრობს რომ იქნება კანდიდატი და ჰიპოთეტურად რატო ამბობთ ამ დაშვებას. ჩვენ გვეყოლება ჩვენი კანდიდატი. ჰიპოთეტურად დაუშვა გიორგი ვაშაძემ ბატონო. გიორგი ვაშაძეს, არა, გიორგი ვაშაძეს 1 კვირის მანძილზე მე და გიორგი ვაშაძეს დაჟინებით გვეკითხებოდნენ, ბანამუსებდნენ რომ ციხეში მყოფ ადამიანს დაუჭერდით თუ არა მხარს, რაც მე მგონია მორალურად არ იყო თლაც სწორი და თლაც ზუსტი. ეხლა გეუბნებით გიდასტურებ ნიკამელეს. მეგის ბრალია ასეთ რაღაც რომ. არაფერი პრობლემა, არაფრის ბრალი არ არის, კი არ გაურბივარ ჩვენ ამაზე საუბარს. უნდა ვიცოდეთ, უნდა დავთვალოთ. პოზიცია გამოთქვა გიორგი ვაშაძემ, მელია. ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი თუ კი იქნება მერობის კანდიდატი, თქვენ მხარს არ დაუჭერთ, რადგან ნაცმოძრაობამ ქართულ ოცნებასთან ასე პირისპირ ვერასდროს გაიმარჯვა. ეს თქვენი არგუმენტი. ახლა მე თქვენ გეკითხებით, სხვა პარტიებში ეძებთ თუ საკუთარ პარტიაში ეძებთ მერობის კანდიდატს? ეხლა გასწრებით, ვეძებთ კანდიდატს კი არა. ჩვენ ეძებთ რა ფიქრობთ? ჩვენ ვფიქრობთ, რომ ვიპოვოთ კანდიდატი, რომელიც სხვა კანდიდატებთან ერთად იქნება კონკურენტუნარიანი. ეს იქნება ჩვენ არ უყურებთ მარტივად გაბრაზების დონეზე, რომ ხატია დააყენეს ნაციონალებმა იქ და ამის მალო გავბრაზდით და კანდიდატს უყენეთ. საერთოდ არ დგას ეს საკითხი. ჩვენ გვაქვს წმინდა პრაგმატული ამოცანა, რომ შედეგები აჩვენებს საპრეზიდენტო არჩევნების და თუნდაც გდანის შედეგები, რომ გდანში სადაც ნიკამელიამ აიღო 44%, ცალ-ცალკე პარტიებმა აიღეს 60%, რაც ჭირდება გამარჯვებისთვის. ეს არის ჩვენი სტრატეგია გამარჯვების. მადლობა პაატა მანჯგალაძე, სტრატეგია აღმაშენებლის დეპუტატი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. მე გეტყვით რომ ახლა რეკლამაზე გავდივართ, რეკლამის შემდეგ გავესაუბრებით სანდრო რაქვიაშვილს და საკითხები, რაზეც საუბრობდნენ ჩვენი პოლიტიკოსები გადაცემის პირველ ბლოკში ამ თემებზე, მათ შორის ამნისტიის საკითხზე, რა გადაწყვეტილებას მიიღებს პარლამენტი, ეს კითხვები ჩვენ დავუსვით ქართული ოცნების ლიდერებს, ირაკლი კობახიძის და ანდრიო ხანაშვილის ინტერვიუებს შემოგთავაზებთ დღის ამბებში 4-ზე. მანამდე კი რეკლამა და რეკლამის შემდეგ სანდრო რაქვიაშვილთან ინტერვიუ.